რა ამბავი აქ რა არის? რა არის ეს ქართველებმა რა ტვინი წაიღეს და ქეიფი აქ? აა ჩემპიონი ხმარ გავიგო. რა ხდება ვერ გავი? რა რა ხდება? მე რა საშვებია რა არის? გლობა? ქეიფობე. ხინია? ქეიფობე. ორწილია? ქეიფობე. ქეიფობე. თუ ქეიფობე და მარცი? რასა ვიც? აბა დამილაგეთ თქვენ აკაუროთ. დაალაგეთ ბიჭო, მოდი და. დავაი. ამე შიკოლი უგამანის. და და. შინავ ხინია? ქეიფობენეს ქართველი. აა და სევდა? სევდა და მაინც ქეიფობენეს ქართველი. დარდიროა? კიდე ქეიფობენ. და გლოვა? გლოვა, სულ ქეიფობენ და ქეიფო. აა ამდენი ქეიფი რა. არ ვიცი ბაბულა. რა არის რა ბავია, ვერ დამისმენია. პრისადო ჰა? აჰა. სი. ჰამე. ისე რომელი გოდა ეს თბილის ქალაქი ტვინი რო ესე წაჭამეს? თბილის ქალაქი? ხო. რავი, აი გასი გამოცით, ვეთისი ჩილეთ კლანუსო. მაი ერევანმა რაღა თქვას? ერევანმა რაღა თქვას? კიდე ჩვენ წელთ აღრიცხვამდე იარსა. ვა. ვა ჯანეთ მერნე. არა იყო. სული დაიშოშმინე ჰა. შენ სუ თვილავი ხე სიანსები ფსიქოთერაპევტთან? შენ შედეგი ინჩა. რა შედეგი ინჩა? რა შედეგი ინჩა? აი შედეგი რა. ხო, იმან ეგეთი რაღაცა მითხრა. ჰა. ხო, რომ თუ ბავშვობის ერეზანგს რაო? ოცნებას აისრულებ ყველაფერში გეშველება. ხო. მოდი მეც ერთი ოცნება მაქვს რა. ო, აგერე ვარა მერე. შენც მარა ახლა. მეცო? შენ არა. არა, მეცო. ასტბაც. ასტბა. ასტბაც. ერთი უჩინმაჩინის ქუდი რა გახდა რა? ერთი ოცნება. აა, უჩინმაჩინის ქუდი რომ მითვალთვალო არა? ესი თვაი არ მიანსკიე ფეციში ჰა? ბიდი, ბიდი. მითვალთვალო ბიჭო, თუ ფეციში უბრალოდ ერთი ოცნება მაქვს იმაზე მღერი, რა იყო, რა არის რა, დიდი ამბავი. ვერ ახედავ დავილი. აღარ ვარგივა რა. ერთი უცნობი. ამინ დახარე. ძილი დაკარგე. გონი ბედი მართლა დამემკვიდრა. კაცი მქვია მაგრამ ვერ ვიტრაბახე. ქუდი არა ხურავს. იმასაც მე არა ვედაღამე ამას ნატრო მერა ვიფერ დამინახოს და ბიოტელა ვივით გული წარდი არ დამქონდეს გული არა ქუდი მქონდეს ქუდი უჩინმაჩინი იჯებო ყოფილი პორტავალი სინათლე დახუჭეთ ჩემი ზანა მოდის აბა წავედი ციხრო 3 4 დევაჩკი ანუ დავაი ბასლი ჰა ფერი გაგაგებინე. არაფერი შენ მაგვიში არ და ვერ გავიგე, ანუ გადავაე. მე ვერ გაიგე, რა თმინდა ეს უჩინმაჩინი? რა ვერ გავიგე? ვერ გაიგე, მინდა რომ წარსული წავიდე, ეგრე მოაკეთე. მე ექნა გამჭურეთო მომავალი. გამჭურეთილი მომავალი. აფშენდებოდი ბიზნეს დავაყავებდი, პატრონო. ისე რომ ქალაქის მერიც გავხდებოდი. მერი რომელი? სარქისიანი? არა, რა სარქისიან, კალა ძ. გადახამე ამას ნატრო. ჩინაჩინი აი ხოლმე
ასიცა. მიდი, ამა დავაი, თარა გიწვათვალე. დედახამე ამას ნადროს, ვერავი ვერ დაინახოს. მიდი მაგას თუ უყურე თვალი დახუჭე. აი სადა ხარაბარ, არა ეს ჭიდა. დაგინახე. სადი არ დაკონდეს, ფული არ აკუდი კონდეს, ქუდი უჩინმაჩინი. მაიც ვერ გავაგებინე ვერაფერი. არ შემიძლია, არა. არ შემიძლია, არა. მე ესე ვერავი თან ამას რა. არა, რა გინდა? აი კონფლიქტი გინდა? ხო, რა მიც მინდა, რა მიც. გინდა კონფლიქტი, დავაი. ხო, რა, რა, რა. მოდი იყოს კონფლიქტი. დავაი, მოდი, ჰა. გინდა სპარინგი ვაფშე და აბა დავაი. ი, დავაი. დავაი, ნამინა, იცი? მოდი, მოდი. სუსანა. მოდი აქა. სამაგალითო წვილი ვარ, შეგვეფერება ეს აქციელი? სამაგალითო მოიქეცი მაშინ წესიერად ვა. ა მე მოვიქცე წესიერად, ეხლა ისი რა? ამოწყდ. ვოტ. ამოვწყდ. ვა. იასიბე. ბაკა ზა. ვარდა, გოგო, მოდი აქ. მოდი. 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 ეცეთო და დავაი. შენ ჩქვენი დგმურები სადარიან, ჰა? აი ად გუდაზნაიო, ე? აი ად გუდაზნაიო, მოისა. ისე რა? მოდი დაველოდოთ, ჰა? დაველოდოთ. მიდი.